მოგესალმებით უყურებთ ქრონიკას 11 საათზე მე ვარლამ ციკლაური ვარ და გამოშვებაში ნახავთ. საქართველოში კორონავირუსის 7 ახალი შემთხვევა გამოვლინდა, როგორია ეპიდვითარება ქვეყანაში. Თევსურეთში მომხდარი ავტოკატასტროფის შედეგად დაშავებულთა მდგომარეობა ისევ მძიმეა. Am წუთებში თავდაცვის სამინისტროში ღირსეული პარტნიორი 2020-ის შესახებ საინფორმაციო ბრიფინგი იმართება და მას პირდაპირ ეთერში გთავაზობთ. მოგესალმებით. პატივი მაქვს გაცნობოთ, რომ მიმდინარე წლის სექტემბერში საქართველოში ტარდება საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების ერთობლივი მრავალეროვნული სწავლება ღირსეული პარტნიორობა 2020. სწავლება არის თავდაცვით ოპერაციებზე ორიენტირებული, სტრატეგიული ხასიათის და მისი მთავარი მიზანია საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების ნატოს წევრი ქვეყნების, ჩვენი პარტნიორი ქვეყნების მზადყოფნის და ურთიერთთავსებადობის ამაღლება. ასევე შავი ზღვის რეგიონის უსაფრთხოების შენარჩუნება და მხარდაჭერა. როგორც მოგახსენეთ, სწავლება ტარდება ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერით, ისაც მინდა მადლობა გადაუხადო ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებს და მასში მონაწილეობას იღებენ ნატოს წევრი ქვეყნები, ჩვენი პარტნიორები. აქვე მინდა აღვნიშნო, რომ სწავლების დაგეგმარებისა და მისი მომზადების პროცესში სრულად იქნა გათვალისწინებული მსოფლიოს ჯანდაცვის ორგანიზაციის და ქართველი ეპიდემიოლოგების რეკომენდაციები და რეგულაციები COVID ინფექციის გავრცელების პრევენციასთან დაკავშირებით და შესაბამისად სწავლება ტარდება აბსოლუტურად უსაფრთხო პირობებსა და გარემოში. მადლობთ ყურადღებისთვის. Ეს იყო პირდაპირ ეთერი თავდაცვის სამინისტროდან, სადაც ღირსეული პარტნიორი 2020-ის შესახებ საინფორმაციო ბრიფინგი გაიმართა. Და დღის სხვა თემები, საქართველოში კორონავირუსის 7 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. Ამ დროისთვის ქვეყანაში ინფიცირების 1426 შემთხვევაა დადასტურებული. Რაც შეეხება გამოჯანმრთელებულებს, მათი რაოდენობა 1150 შეადგენს. Და ამ წუთებში თბილისის ინფექციური საავადმყოფო სამედიცინო დირექტორი მარინა ეზობაია განცხადებას აკეთებს და მას პირდაპირ ეთერში შემოგთავაზებთ. ნანაირად ვარ ხადრში ბიჭო. პირდაპირ ეთერში. შეგვიძლია. კარგით. როგორია მონაცემები? გუშინდელი მონაცემები ქვეყანაში გახლდათ 1429 დადასტურებული შემთხვევა. დაგვემატა მხოლოდ 7 შემთხვევა და დღეს გახლავთ 1426 დადასტურებული შემთხვევა. Ეს 7 დადასტურებული შემთხვევიდან 1 გახლავთ დაავადებულთან კონტაქტი, 4 გახლავთ შემოტანილი და მათ შორის 1 არის სატვირთო ავტომანქანის მძღოლი და 2 გახლავთ სამედიცინო პერსონალი. გამოჯამრთელებულები დღეს არ დაგმატებია, იყო 1150 და რჩება იგივე მონაცემები. Და გამოჯამრთელებულების პროცენტული მონაცემები ჯერჯერობით კვლავ უცვლელია და 80% გახლავთ. დღევანდელი მონაცემები შეჯერებით COVID ცენტრებში მკურნალობს 259 დადასტურებული შემთხვევა. COVID ცენტრების რეანიმაციასა და ინტენსიური თერაპიის განყოფილებაში მკურნალობს 4 კრიტიკულად მძიმე პაციენტი და 23 მძიმე პაციენტი. Ჩვენი ცენტრის მდგომარეობა უცვლელია, იყო 21 პაციენტი და ყავს 21 დადასტურებული პაციენტი. სიმძიმეებშიც სხვაობა არ აქვს, ყავს 3 მძიმე პაციენტი, უფრო სწორად 1 კრიტიკულად მძიმე და 2 მძიმე პაციენტი. მათი მდგომარეობა 2 დღეა უკვე სტაბილურია, აღარ შეინიშნება მათთან დაავადების პროგრესირება, რაც პროგნოზის კეთილს აემედობაზე ლაპარაკობს. ხამონაცემები უცვლელია. სამედიცინო პერსონალი საიდან არის? აი დღეს მინდოდა გამერკვე, მაგრამ ჯერჯერობით ვერ გავარკვევ, ეს ახალი მონაცემები ჩემთვის უცნობია, ეს ორი სამედიცინო პერსონალი. აი გუშინას დადასტურდა მსგავსი ფაქტი და მასთან კავშირში ხომ არ არის ეს უშუალო? არა, ერთმანეთთან კავშირში არ არის. ჯერჯერობით, აი კვლევები გრძელდება გუშინდელი შემთხვევის და დღევანდელი ორი შემთხვევის და ამ რამოდენიმე დღეში შესაბამის მონაცემებს მოგაწყვეთ. მადლობა. მადლობა. კარგად. კარგად.
Irda pireterși usmendit Marina Ezugbaiaz ganțxadebas. Xevsurechi momxtari avtokatastrofis shedegad dashavebultam dgomareobam dzimia. Samive axalgazrda Kalisa universiteto klinikashi reanimatsiul ganqopilebashi martvit sundkvaze rcheba. Ras amboben medikosebi amas manchi gabelia goitqvis pirdapir eterši manchi gismit. Bolo informație, sa universitetul clinicam cronicas randeni mecutistin, moat, odam juhedau timisarom, sami veahal gazrda kalicio amteobism dgomare obaris, criticuli ambobindrom, uor copiti dinamica, arșeim cineva, sami veahal ceba, reanimatul gan copile bași, martuit sunt coze, madgan urișem coșe, antibiticera mit gamut, oepsknis, ertism dgomare obati procentul at aris metat stabiluri. Comentarii, ce tahnistin Levan Ratian, magaketa. Hemodinamicoli parametrebi, work of the dinamica, boloramodene mesatia, arlin, de batum samida gitratrum, arastabilor, hemodinamic is gamo, is in opebe, negreto de vasopresol, adrenomimeticum, hardaceraze, magram, maximaluri doze, bishemci, da sașual de zebamde, asemida gitratrum, ugzel de bat samme, madgan spiritus halonur ventilatia, neurologiul status, hrimida gitratrum, work of the dinamica, arlin, de bat. Instrum gachita samve madgan kan korkovana da gugis refleksi ram am etapamde da tsnarchundeba Chatelis gazaze momxtari avtoavariisas gadarchenilebis gadasarchenad ukve mesame dghe sa universiteto klinikashi ibrzvian sami akhalgazrda gogoa motavsebuli klinikashi mat mravlobiti dazianebebi aghenishnebat medikoseps akt optimisturi damokidebuleba da ambomenrom mdgomareoba stabilurdeba shemtkhova 23 agvistos chatelidan momaval gazaze barisakho 64 monakotsdan moxta Adloba Manchi Gabelie sau Brobda Pirda Pireterši. Premier-ministrii de Comerțiului Banc Ebis Helmzvanele Bishet Ahmrenrum, 17 წლის ასაკის ჩათვლით ბავშვებისთვის განკუთვნილი 200 ლარიანი დახმარება საბანკო დავალიანების მქონე პირებს არ ჩამოეჭრებათ. Დახმარების ჩარიცხვა კი 1 სექტემბრიდან დაიწყება. Შესაბამისი შეთანხმება პრემიერ-მინისტრ გიორგი გახარიესა და კომერციული ბანკების ხელმძღვანელების შეხვედრაზე შედგა, რომელიც მთავრობის ადმინისტრაციაში გაიმართა. Am საკითხთან დაკავშირებით ბანკებმა მუშაობა უკვე დაიწყეს. Საუბარი შეეხო 17 წლის ჩათვლით ბავშვების სოციალური მხარდაჭერის ღონისძიების შედეგად ბავშვებისთვის 200 ლარიანი დახმარების საკითხს. Კონკრეტულად საუბარი შეეხო იმას, რომ თუ ბენეფიციარ პირს აქვს ვალდებულება საბანკო სესხის თვალსაზრისით ბანკთან, კონკრეტულად ეს ამ სოციალურ დახმარებაზე არ გავრცელდეს ამ ვალდებულების დაფარვა ბანკის მხრიდან, რაზეც ბანკებს დაგვთანხმდნენ, შესაბამისად დღეიდან დაიწყება შესაბამისი საოპერაციო თონის მუშაობა, რომ მსგავსი ღონისძიებები სადგილი არ ჰქონდეს. Შედგა ბანკების შეხვედრა მთავრობასთან და მიღწეულ იქნა შეთანხმება, რომლის ფარგლებშიც 17 წლამდე ასაკის ბავშვებისთვის სოციალური დახმარების ჩარიცხვა, რაც მოხდება, ის თანხები 200 ლარის ფარგლებში ყოველთვიურად ის თანხები არ იქნება მიმართული სასესხო დავალიანების დასაფარად. Макроэкономикур და ეკონომიკურ სფეროზე ბევრ საკითხებზე ქონდა მსჯელობა და შევდავთით, რომ ის პროექტი, რომელიც ბავშვების სოციალურ დახმარებას უკავშირდება, მომავალი 3 თვის განმავლობაში ბანკების მიერ არ მოხდება სესხების დაფარვისათვის არ იქნება მიმართული. Ქონდა საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ სოციალური დახმარება ბავშვებისთვის, რომელიც ახლა სახელმწიფო პროგრამა არის, ჩაირიცხება და უნდა გავითვალისწინოთ ის, რომ ეს თანხები, ასე ვთქვათ, არ უნდა დაიმორჩილოს არანაირ ჩამოჭრას მათ შორის ვადაგაცილებული ვალების ნაწილში, ვინაიდან ისარგებლონ ბავშვებმა სასკოლო ასაკის. Კორუფციისაგან თავისუფლების მხრივ საქართველომ მსოფლიო მასშტაბით საუკეთესო შეფასება დაიმსახურა. Soplio Bankis sklevis mikhvedit khrtamis aghebis shemtkhovebis simtsirit sakartvelo 154 kveqnidan 10 sauketeso shoris mokhda. Pirdapir eterši shemogvirtdeba Levan Pochkhova, romelis sklevis shedegebze detalurad isaubrebs. Levan Gismet. Arlam, aseve getqvit rom 10 sauketeso kveqanas shoris sakartvelo madgili daigava mosqitvis tsnexisgan tavisuflebis mikhvedit, ratkomda zalyan mishtolovani faktia is rom khrtamis aghebis shemtkhovebis simtsiris mikhvedit 154 kveqnidan sakartvelo 10 sauketeso kveqanashi shedis. Საწარმოთა კვლევას ატარებს მსოფლიო ბანკის ჯგუფი პარტნიორებთან ერთად, კვლევა ფარავს მსოფლიოს ყველა გეოგრაფიულ რეგიონს და ასეულობით 1000 მცირე, საშუალო და დიდ კერძო კომპანიას. Ამ კვლევის მიხედვით საქართველოში კერძო სექტორის წარმომადგენელთა რაოდენობა, რომლებიც ერთხელ მაინც
რომელიც პრაქტიკაში გადააწყდნენ ქრთამის მოთხოვნის შემთხვევას, გამოკითხულ კომპანიათა მხოლოდ 1.3% შეადგენს, მაშინ როცა ეს ინდიკატორი ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონის ქვეყნებში 10%, ხოლო მაღალი საშუალო შემოსავლის მქონე ქვეყნებში 12%-ია. ასევე საუკეთესო მაჩვენებელია იმ სამთავრობო ინსტანციებზე, სადაც ზოგადად ყველაზე დიდი ალბათობაა, რომ დადასტურდეს ქრთამის მოთხოვნის იმავე შეთავაზების ფაქტი, მაგალითისთვის ეს ეხება სამშენებლო ნებართვებს და სამთავრობო კონტრაქტებს. საქართველოში კერძო კომპანიებისგან საჩუქრებით არაფორმალური გადახდების მოთხოვნის შემთხვევები მხოლოდ 1.4%-ში ადგენს, მაშინ როცა ეს მაჩვენებელი ევროპისა და ცენტრალური აზიის რეგიონის ქვეყნებში 9-15%-ს აღწევს, ხოლო საშუალოზე მაღალი შემოსავლის მქონე ქვეყნებში 10-19%-ში ადგენს. Საინტერესო და სასახალო ამბავი ის არის, რომ ამას 54 ქვეყანაში, ეს თქვათ კორუფციის დონით, ჩვენ საუკეთესო ათეულში ვართ, ანუ ყველაზე დაბალი ნიშნულია. თვითონ კორუფცია ფასდება რამდენიმე პარამეტრით. ერთ-ერთი არის ქრთამის, ეს თქვათ, მიღება, ქრთამის გადახდა, რამდენად მოუწიათ სხვადასხვა კომპანიებს ქრთამის გადახდა. კიდე გიმრავთ, 10 ყველაზე, ეს თქვათ, ნაკლებად კორუმპირებულ ქვეყანაში ვართ მსოფლიოში და რამდენჯერმე, ესე ვთქვათ, აღემატება ჩვენ მაჩვენებელს, თუმცა ევროპული, საშუალო ევროპული მაჩვენებელი და აზიაზე არ ვლაპარაკო. რაც ყველაზე ნიშანდობლივი და საინტერესოა, ისეთი სფეროები, რომლებიც ტრადიციულად მაღალრისკიანია კორუფციის თვალსაზრისით, ეს არის მაგალითად ნებართვების გაცემა, ლიცენზიის გაცემა, ასევე საგადასახადო ორგანოებთან ურთიერთობა და ოფიცრებთან, აი განსაკუთრებით დაბალია ეს მაჩვენებელი. The Enterprise Survey. ჩემთვის მეტად სასიამოვნოა საუბარი საწარმოთა წლევანდელ კვლევაში საქართველოს შედეგების შესახებ. საწარმოთა კვლევა მეტად მნიშვნელოვანი კვლევაა, რომელიც აფასებს ქვეყნის კერძო სექტორის სიჯანსაღეს და ფაქტიურად ერთ-ერთი რამდენიმე კვლევათაგანია, რომელიც გლობალურია თავისი დაფარვით. ჩემი აზრით, კვლევის შედეგები ძალიან საინტერესოა. ხაზი უნდა გაუსვათ, რომ მეწარმეები, ფირმების დირექტორები აქ საქართველოში გაცილებით ნაკლებ დროს ხარჯავენ რეგულირების ტვირთის გამო საგადასახადო განაკვეთებთან და ადმინისტრაციულ საკითხებთან დაკავშირებით. ნებართვების აღება გაცილებით სწრაფად ხდება ვიდრე სხვა ქვეყნებთან შედარებით და ზოგადად ბიზნეს გარემო გაცილებით ხელსაყრელია ვიდრე სხვა ბევრ მსგავს ქვეყანაში. ეს მნიშვნელოვანი გაუმჯობესებაა წინა კვლევებთან შედარებით, რომელიც 2008 წელს ჩატარდა და ის განაპირობებს საქართველოს მოხვედრას 10 წამყვან ქვეყანას შორის, კერძო სექტორში ქრთამის შემთხვევების უდაბლესი მაჩვენებლის მიხედვით. მსოფლიო ბანკის საწარმოთა კვლევა ყურადღებას ამახვილებს ბიზნეს გარემოს მრავალ ასპექტზე, რომლებიც დიდ როლს ასრულებენ კერძო სექტორისა და შესაბამისად მთლიანად ეკონომიკის ზრდასა და განვითარებაში. საწარმოთა კვლევა ტარდება 4 წელიწადში ერთხელ და ამ კვლევის მიზანია ბიზნეს გარემოს შეფასება. საქართველოში გამოიკითხნენ 581 კომპანიის მფლობელები და მაღალი რანგის მენეჯერები. მადლობა, ეს ლევან ფოჩხუა იყო. თბილისში ევროპის საბჭოს ოფისის ახალი ხელმძღვანელი ჰყავს. ნატალია ვუტოვას თანამდებობაზე დანიშნა დავით ზალკალიანმა პირადად მიულოცა. მხარეებს შორის გაცნობითი შეხვედრა შედგა, სადაც ხაზი გაესვა მჭიდრო თანამშრომლობის მნიშვნელობას. ყურადღება გამახვილდა ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტში საქართველოს წარმატებულ თავმჯდომარეობაზე. საუბარი შეეხო საპარლამენტო არჩევნებს. ზალკალიანის განცხადებით, მიუხედავად მსოფლიოში არსებული ეპიდემიოლოგიური ვითარებისა, საქართველოში ყველა საჭირო პირობაა შექმნილი მაქსიმალური რაოდენობის საერთაშორისო დამკვირვებლის მისაღებად. ჩვენ გავაგრძელებთ საქართველოსა და ევროპის საბჭოს შორის არსებულ ბრწყინვალე თანამშრომლობას. გვაქვს ფართო სამოქმედო გეგმა, რომელიც მიზნად ისახავს საქართველოს მიერ დემოკრატიის, კანონის, უზენაესობის და სასჯელ აღსრულების სისტემის გაძლიერების, ასევე ოჯახური ძალადობისა და დისკრიმინაციის მიმართულებით გატარებული რეფორმების მხარდაჭერას. ჩვენ ძალიან მჭიდრო ურთიერთობები გვაქვს როგორც საგარეო საქმეთა, ისე სხვა სამინისტროებთან. წლევანდელი წელი საქართველოსთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ქვეყანაში ჩატარდება არჩევნები, რომელზეც ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეა აპირებს დამკვირვებლებს. პრობლემები მოავლინოს. ჩვენ გავაგრძელებთ მხარდაჭერას საქართველოში დემოკრატიული პოლიტიკური სისტემის განსამტკიცებლად. თერჯოლაში გარდაცვლილი 11 წლის მოზარდის თვითმკვლელობამდე მიყვანასა და ოჯახში ძალადობის ფაქტზე დაკავებულს პროკურატურამ ბრალდება წარუდგინა. გამოძიებით დადგინდა, რომ თერჯოლის რაიონ სოფელ ძევრში საცხოვრებელ სახლში ნასვამი მამა სისტემატურად ძალადობდა, შეურაცხყოფას აყენებდა და ემუქრებოდა მის არასრულწლოვან შვილს. პროკურატურის ინფორმაციით, მშობლის ქმედებების შედეგად ბავშვი მუდმივი სტრესისა და შიშის ქვეშ იმყოფებოდა. 23 აგვისტოს კი სახლის ეზოში ხეზე თოკით ჩამუნგჩვალი იპოვეს. როგორც ჩინაგან საქმეთა სამინისტროში განმარტავენ, ოჯახში არასრულწლოვანზე ძალადობის შესახებ პოლიციაში განცხადება არ შესულა და შესაბამისად მათ მიერ ოჯახის არცერთი წევრის მიმართ შემაკავებელი ორდერი გაცემული არ ყოფილა. ამასთან უწყებაში ხაზგასმით აღნიშნავენ, რომ ოჯახში ძალადობის წინააღმდეგ ეფექტიანი ბრძოლა სამინისტროსთვის პრიორიტეტია. საქმეზე გამოძიება გრძელდება, დანიშნულია შესაბამისი ექსპერტიზები.
Tamar Bachaliashvili, dedas Gardasrelishvilis megobris chvenebastan dakavshirebit kitqvebi aqs. Teona Tamazashvili ambobs rom Diakapanadzem gamodziebas Pushin ganskhovebuli chveneba misa. Bachaliashvilis dedis varaudit Kapanadze informatsias malavs im adamianis shesakhleb romelmats misi shvili savaraudot sakhlidan gaitqua. Teona Tamazashvili da ojakhis advokate Gushin saqamos prokuraturashi masalebis gasatsnobad imqopebotne. Suliat განსხვავებული ვერსია წინაჩვენებებისგან განსხვავებით მოსაძებნად რომ წავედით და ასეთი საუკეთესო მეგობრის მოსაძებნად რომ არ წამოვიდა თურმე სიგნალის შინებია და სიგნალის ეშინია გარკვეული ლოკაციის ადგილების მიხედვით იმიტომ რომ უბანში არ ეშინია ჯერა იმიტომ რომ რაღაცა იცის და ასე ნიღბავს გარდაცვალების ფაქტთან დაკავშირებით რამდენად იცის არ ვიცი მაგრამ სავარაუდოდ იცის იმ გამტყუებლის ვინაობა, ვინც გაიტყუა თამარის სახლიდან. Გიორგი შაქარაშვილის საქმეზე დაკავებულ არასრულწლოვანთა სასამართლო პროცესი გრძელდება. Დღეს 6 ბრალდებულის მიმართ მტკიცებულების გამოკვლევა დაიწყება, რომელსაც ბრალდების მხარე წარადგენს. Ამასთანავე სავარაუდოდ დღეს საქმის ოქროს მოწმეებს გურამ ამირხანაშვილსა და იაკობ ბრეგვაძეს გამოკითხავენ. Უკვე განახლდება ბრალდების ხარის მტკიცებულების გამოკვლევით, იმის გათვალისწინებით, რომ სისხლის სამართლის საბრალო კოდექსის თანახმად, ბრალდების მხარე იწყებს მტკიცებულების გამოკვლევას, ქრონოლოგიას მტკიცებულების გამოკვლევის ადგენს თვითონ, ჩვენ არ გვაქვს ინფორმაცია, თუ ვინ იქნება წარმოდგენილი, იმედი გვაქვს, რომ ამ მტკიცებულების გამოკვლევის პროცესში დადგინდება ის ფაქტი, რომ ბრალად წარდგენილი ქმედება არის უსაბუზულო. ბრალად წარდგენილი ქმედება ვიმეორებ, რადგანაც ჩემიდაც ქვეშხობის მხრიდან გუფური ძალადობის ორგანიზებას ადგილი არ ქონია. დღეს სასამართლო განიხილავს არსებით სხდომას 6 არასრულწლოვანის მიმართ. Დაიწყება მტკიცებულების გამოკვლევა, მათ შორის მტკიცებულების გამოკვლევის ნაწილში მოხდება მოწმეების დაკითხვა სასამართლოზე. Მათ შორის როგორც მე მაქვს ინფორმაცია დაიკითხება ბატონი ბრეგვაძე და დაიკითხა ბატონი ამირხანაშვილი. Მათ ჩვენება არსობრივად მნიშვნელოვანია საქმის ფაქტიურად ამ ადამიანებს ამყარებს ბრალდების ხარე თავის ბრალდების სტრატეგიას. Მათი ჩვენების მიხედვით როგორც ირკვევა არაფერი არ აქვს დანახული და თითქოს და ისინი ამატებენ ან ვიღაცა ეხმარება ამ ფანტაზიაში რომ აი ესე ჩამოაყალიბონ ჩვენებები როგორც აქვს ჩამოყალიბებული ამ შემთხვევაში. Სასამართლოს ობიექტურობის დადგამ წამს შესაბამისად რა გადაწყვეტილებასაც მიიღებს იმას უნდა დაუჯერდეთ მაგრამ ის მტკიცებულები რაც საქმეშია განთავსებული ოჯახი თვლის მშობლები თვლიან რომ ეს საკმარისია მათი ბრალდების დასადასტურებლად. Გლდანში ხიზანიშვილის ქუჩის ავტომობილო გზაზე ასფალტის საფარი ჩაინგრა. Ადგილზე შესაბამისი სამუშაოებს ტექნიკური ჯგუფები ატარებენ. გზის საფარის ჩანგრევის გამო ხიზანიშვილის ქუჩის ნაწილზე საავტომობილო მოძრაობა დროებით შეზღუდულია. Ფინანსთა სამინისტროს საგამოძიებო სამსახურის თანამშრომლებმა ყალბი დოკუმენტების დამზადება გამოყენების ფაქტზე ერთ-ერთი კომპანიის ხელმძღვანელი პასუხისგება შემისცეს. Გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა, რომლის კომპანიასაც არ გააჩნდა სათანადო სამუშაოების განხორციელების გამოცდილება, გააყალბა გამოცდილების დამადასტურებელი ხელშეკრულებები სამუშაოების შესრულებისა და მიღება ჩაბარების აქტები, რომლებიც შემდგომ წარუდგინა სატენდერო კომისიას. Ქვემო ქართლის რეგიონში სახელმწიფო ტენდერებში მონაწილეობის პროცესში ყალბი დოკუმენტების დამზადება გამოყენების ფაქტზე პასუხისგებაში მისცეს კომპანიის ხელმძღვანელი. Გამოძიებით დადგინდა, რომ ბრალდებულმა, რომლის კომპანიასაც არ გააჩნდა შემსყიდველი ორგანიზაციის მიერ დაწესებული ტენდერში მონაწილე პრეტენდენტისათვის სავალდებულო შესაბამისი სამუშაოების განხორციელების გამოცდილება, გააყალბა აღნიშნული გამოცდილების დამადასტურებელი ხელშეკრულებები სამუშაო შესრულებისა და მიღება ჩაბარების აქტები. Რომლებიც შემდგომ წარუდგინა სატენდერო კომისიას. Აღნიშნული კატეგორიის დანაშაული ისჯება საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 362 მუხლით, რაც სასჯელის სახით ითვალისწინებს თავისუფლების აღკვეთას 3-დან 6 წლამდე ვადით. Შერიგებისა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხებში სახელმწიფო მინისტრი თია ახვრედიანი სამცხე-ჯავახეთის რეგიონს პირველი გაცნობითი ვიზიტით ეწვია. Ვიზიტის ფარგლებში მინისტრმა შეხვედრა გამართა რეგიონში სახელმწიფო რწმუნებულსა და ეთნიკური უმცირესობებით დასახლებული მუნიციპალიტეტის მერებთან. Განიხილეს სამოქალაქო ინტეგრაციის პროცესში არსებული საჭიროებები და ხედვები. Ვიზიტის ფარგლებში მინისტრი ახალქალაქშიც გაემგზავრა და ეთნიკური უმცირესობების წარმომადგენლებს შეხვდა.
Samușa ocazia pe ce pădreps, țalemușa urmivicne, casa cu trebuie a metapse, pot să-ți ucătați că bolia, să-mi calcotare, să-l opresta integrație, să-l strategia să mușauva. Am proces și etnicuri interesați de zamul că de ceartul lobă de matistan, musa zrebu sortie, ca să-l acceleri, ești tipul lobă, se ia muțana. Kide vertham surs khazi gavsuarom sakartvelos kheli suplebis ert-erti prioritetia rom chveni kveqnis titoli mokhalake titol mokhalakes kondes tadastori shesadzlebloba supasona chaertos chven kveqnis sazogadoebri ekonomikur da politikur sakmianobashi distvisats sakhmtsipo militsis aparati zalsmias ardaishurebs gavetsanits saqiroebebs gamoqoebs romelo chvens regionshi arsebobs nishvolovania rom ministri am colaborat pe data gaiestul am mas conda pirda piri comunicatia. Adamianem tand romle bici am regiunii si xorobin. Adamianem tand romle bici. Adglobri bici xel bici armat gelne beiarien. Zogadat mise samno beiarien. Zgau si sahis. Shekhvedrebi chuen cidre urti erta bagaps. Saministrostan aktivurat tandam shovut gansa kutrebit. Covid xrametis periodi chuen aktivurat tandam shomovam. Shedegit zgamo ego condat sashuale baro. Ma tei naze mie gat informatia. Ახლა კი ვნახოთ რა ხდება მსოფლიოში. მსოფლიოში COVID-19-ით ინფიცირებულთა რაოდენობამ 24 მილიონს გადააჭარბა. Გასული დღეღამის განმავლობაში 260 000-მდე ახალი პაციენტი გამოვლინდა. 6000-ზე მეტით მოიმატა ფატალური შემთხვევების რიცხვმა. მთლიანობაში გარდაცვლილთა რაოდენობა კი 822,500 აღწევს. ინფიცირების 40,000-ზე ახალი ფაქტი გამოვლინდა რეიტინგის პირველ ადგილზე მყოფ შეერთებულ შტატებში. Titkmis 47000 ახალი პაციენტი დარეგისტრირდა ბრაზილიაში. 67000-ით მოიმატა ინფიცირებულთა რიცხვმა ინდოეთში, მძიმე ვითარება მექსიკაშიც. Minskში მორიგი საპროტესტო გამოსვლა დაკავებით დასრულდა. Სხვადასხვა მონაცემით აქციაში რამდენიმე ათასი ადამიანი მონაწილეობდა. Საპროტესტო აქცია განათლების სამინისტროსთანაც მოეწყო. Აქციაში 300-მდე პედაგოგი მონაწილეობდა. ისინი სასწავლო დაწესებულებებიდან პოლიტიკური ნიშნით მასწავლებლების სამსახურიდან გათავისუფლებას აპროტესტებდნენ. პარალელურად მინსკში ალექსანდრ ლუკაშენკოს მხარდამჭერი აქციაც ჩატარდა. Რუსეთი შეერთებულ შტატებსა და ევროკავშირის ბელარუსის შიდა საქმეებში ჩარევის შესახებ აფრთხილებს და აცხადებს, რომ ქვეყნისთვის სანქციების დაწესება მის შიდა საქმეებში ჩარევის ტოლფასი იქნება. Განცხადება სერგეი ლავროვმა მოსკოვში შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მოადგილესთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა. Მისი თქმით, ბელარუსის ოპოზიციას დასავლეთი მართავს. Ყირიმი ჩვენი ტერიტორიაა და ჩვენ მას უკან დავიბრუნებთ. Ეს განცხადება უკრაინის პრეზიდენტმა ვოლოდიმირ ზელენსკიმ ტელეკომპანია ევრონიუსისთვის მიცემულ ინტერვიუში გააკეთა. Ქვეყნის პირველმა პირმა მწუხარება გამოთქვა იმის გამო, რომ ნორმანდიის ფორმატში არავის სურს ყირიმის საუბარი, მთელი ყურადღება კი დონბასში მიმდინარე კონფლიქტს ეთმობა. Ყირიმი ჩვენი ტერიტორიაა და ჩვენ მას უკან დავებრუნებთ, თუმცა ამ საკითხის განსახილველად სერიოზული და ეფექტური პლატფორმა არ არსებობს. 6 წლის განმავლობაში ერთი მდგრადი პლატფორმა არ შექმნილა, რომლის ფარგლებშიც ამ საკითხის განხილვა მოხდებოდა. Რუსეთის პრეზიდენტთან პირდაპირ დიალოგი სარმეშინია. Ფიქრობ, ამის გაკეთება სწორი ნაბიჯია, თუმცა დიალოგის შესაძლებლობა გვაქვს და მისი შედეგები ომის დასრულებასთან გვაახლოვებს. Მაშინ ამის გაკეთება აუცილებელია, მიუხედავად იმისა, რამდენად განსხვავებული რეაქცია ექნება ამაზე ხალხს. Tu chiar gwe kneba dialogi, ar gwe kneba shedegits. Rusetis prezident Ceskli Shetskot iz Zalash Sheslis in Vesa Opre. Da Ceskli Shetskot astan da kao shirebuli rtuli sagit hebi anu hilet. Am dialogi shedegit hemde sahe zegwaks da amas khuela uhedaut. Ასეთი იყო ახალი ამბები 11 საათზე. დღის ყველა სიახლე შეგიძლიათ ნახოთ იმედი ნიუს სერტილიჯიზე. ქრონიკა კი პირდაპირ ეთერში ზუსტად 2 საათზე დაბრუნდება. ნახვამდის.